საღამომ მშვიდობის უძვირფასესო ადამიანებო. ისე თქვენთან ერთად ვარ, იმედია ყველა ჯანმრთელად ხართ, ყველა კარგად ხართ. კარგი განწყობა გაქვთ. გადაეწყო უკვე ტვინი ჩვენი ამ რეალობაზე. თავიდან ძალიან სტრესული იყო, მაგრამ ნელა ვეჩვებით ალბათ, ხომ? თავარია რომ ვიყოთ ჯანმრთელები და თავარია რომ გადავრჩეთ და აი იმაზე გავჩერდეთ რომ ჩვენ ქართველებს მოხუცებულებიც კი ჯანმრთელები ყავს. +60 ეს არის ის საზოგადოება, ის მოწყლადი საზოგადოება, რომლებსაც მაქსიმალურად უნდა გავუფრთხილდეთ ახლა, იმიტომ რომ ადამიანი მაშინ ხდება, როცა ხვდება, რომ ის უბრალოდ აღარ არის არაფერში საჭირო. და ჩვენ ვაგრძნობინოთ ამ ხალხს, რომ ისინი ძალიან საჭიროები არიან და ძალიან გჭირდებიან და ძალიან გვიყვარს. და ისინი, ასე ვთქვათ, ახალ სიცოცხლეს შეიძენენ ამით და გახალისდებიან და გაბედნიერდებიან. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი რეპეტიციები გრძელდება ვნების კვირამდე. ვნების კვირას, რა თქმა უნდა, წვეთ რეპეტიციებს, წვეთ ცეკვას და მაქსიმალურად ვერთვები სხვა საქმიანობაში. ამას არ გავახმოვანებ. ამას ყველაფერს თქვენ თვითონ მერე ნახავთ ჩემთან ერთად, რა თქმა უნდა. ყველა ის ადამიანი, ყველა ის გოგო და ყველა ის ბიჭი და ყველა ის დედიკოები და ბებიები და ასე შემდეგ საზოგადოება, რომლებიც აქტიურად და მონდომებით არიან, ყველას გთხოვთ ძალიან, ჩაწეროთ ვიდეოები, რომლებსაც ისწავლით ცეკვებს, გამომიგზავნოთ. ან ვაიბერზე გამომიგზავნოთ, ან ინსტაგრამზე გამომიგზავნოთ. მე ამ ვიდეოებს მე აუცილებლად დავამონტაჟებ და რომ გადარჩებით და ეს კორონავირუსი რომ მიგვატოვებს და დაგვანებებს თავს, რომ იხვდება, ჩვენ ამ ვიდეოებს დავამონტაჟებთ და ერთი დიდი ლამაზი ფილმი გამოგვივა და ყველაზე აქტიურ და მონდომებულ შემოსწავლეს პრიზად და საჩუქრად ერთი წელი თედასის სტუდიაში ექნება უფასო გაკვეთილები. ანუ ყველაზე მონდომებული მოსწავლე მიიღებს ჩვენგან საჩუქრად ერთწლიან უფასო გაკვეთილებს თედასის სტუდიაში. ეს მე მგონი არის სრულად არაჩვეულებრივი მოტივაცია იმისთვის, რომ ბევრი იცეკოთ, ბევრი ვარჯიშოთ, იმუშაოთ, უყუროთ ვიდეოებს, ისწავლოთ ცეკვები და ბოლოს პრიზი იქნება ის, რომ მთლიანად ერთი წელი კვირაში 3 დღე საათნახევარი ჩვენთან ერთად იცეკვებთ აბსოლუტურად უსასყიდლოდ. აბა თქვენიცით გოგოებო, როგორ მოინდომებთ. აბა თქვენიცით, როგორ იმუშავებთ. როცა ცეკვა და როცა მუშაობ და როცა ტვინი გადართულია იმ სასარგებლო საქმეზე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს დრო დაკარგული არ იქნება პირიქით. ძალიან სარგებლიანად იქნება გამოყენებული. ყველა სიტუაციაში და განსაკუთრებულად გამოუვალ მდგომარეობაში, განსაკუთრებულად აი ესეთ რთულ პერიოდებში ჩვენ ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი უნდა ვაკეთოთ. აუცილებლად. არ უნდა ჩამოყაროთ ხელები, არ უნდა ჩამოუშვათ ცხვირი. ლოგინში წოლა და ვაიბუის ძახილი და ტირილი და რა გვეშველებას ლაპარაკს, არაფერი არ უნდა. ეს ყველაზე ძვირი. აბა ადიქი და იმუშავე. აბა გააკეთე ის რაც შეგიძლია და პლუს რაც არ შეგიძლია ისიც. და ნახავთ, როგორ გაივლის ეს პერიოდი. შეიძლება ითქვას, კარგათაც კი გაგახსენდეთ და ბედნიერადაც. ერთ-ერთი ყველაზე ბედნიერი ეპიზოდი გახდეს თქვენი ცხოვრების. რატომაც არა, მაქსიმალურად გამოვწუროთ ლიმონივით ცხოვრებას ყველაფერი. აბსოლუტურად ყველაფერი. მთავარია იყო ქმედითი და არ ჩავარდე დეპრესიაში და არიტირო და არიცინგლაო. რას ნიშნავს ეს სიტყვა? არ ვიცი ახლა მე პირველად ვთქვი, მაგრამ არა უშავს ცინგლებს არა ვართ. ბღარელ სტილს, დეპრესიას, სასოწარკვეთილებას არა ვართ, მოწყენილობას არა ვართ, გავხალის და უბედნიერდე და მიხვდება რომ ნუ ჩვენთან არ ღირს ჭიდაობა, მიხვდება კორონაც, მიხვდება და დაგვანებებს როგორც იქნება ძალიან მალე თავს. დღეს დღევანდელ გაკვეთილს გოგოებო, ვუძღვნი ესპანეთს, ძალიან მჭირს ესპანეთს დღეს და ჩვენ ხო ისეთი ხალხი ვართ, რომ ყველას ტკილოს ვიზიარებთ და
დღეს გასწავლით სრულად არაჩვეულებრივ ცეკვას, რომელიც მე მასწავლა, რომ ვიყავი 12 წლის და ცეკვავდი ანსამბლ ნინოში, თინა ცხაკაიასთან და იაბზე ტულაბერიძესთან. ზოია გოგილავა იყო ესეთი სრულად არაჩვეულებრივი სახასიათო ცეკვის პედაგოგი, რომელიც რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ფილტვების ანთებით გარდაიცვა. ფილტვების ანთები და მე მინდა მას აქედა ზუსტად ვიცი რომ მისი ლამაზი სუფთა სული ახლა ჩვენ გვიყურებს და გვისმენს მინდა დიდი მადლობა მოუხადო მას ყველაფრისთვის იმიტომ რომ მისი ცოდნა რომელიც ჩემშია მე აი ამ ცოდნას აი ამ სიყვარულს ვუზიარებ ჩემ ბავშვებს გიზიარებთ თქვენ და მინდა რომ აი ესეთი გზით ადამიანი უკვდავთ ზოია გოგილავა დაიმახსოვრეთ კეთილი, თბილი, საყვარელი, შრომის მოყვარე, უმაღლესი კლასის პროფესიონალი ადამიანი, რომელიც ჭაბუკიანის სასწავლებელში ასწავლიდა, ვირსალაძის სახელობის ხელოვნების სკოლაში ასწავლიდა, საირმეზე სრულად არაჩვეულებრივ სკოლაში. მე იქ მასწავლა ამ ადამიანმა ეს ცეკვა და ეხლა ამ ცეკვას გასწავლით თქვენ, იცეკვეთ და მოვა დრო, ჩავალთ ყველა ესპანეთში, ვიმოგზაურებთ. აი ახლა აი ამ ოთხ კედლიდან გავუსვლელად ყოველ დღე ვიმოგზაურებ სოფლიოს გარშემო ცეკვით და მოვადრო და გაიხსნება ეს კედლებიც, გაიხსნება ეს საზღვრებიც, გაიხსნება ჩვენი გულები სიყვარულით გაიხსნება და სადაც არ უნდა ჩახვიდეთ გოგოებო ყველგან აღფრთოვანებას და სიყვარულს გამოიწვევთ იმიტომ რომ მაღალი კლასის პროფესიონალურ დონეზე გეცოდინებათ ცეკვები რომლებიც იქ თვითონაც კი ესპანელებმა არიცი, ამიტომ რომ ეს არის კლასიკური ესპანური და ეს არის უმაღლესი კლასის პროფესიონალის მიერ ნასწავლი. დავიწყოთ. ჯერ გიცეკვეთ, მერე როგორც ჩვენ ვიცით, დავღეჭოთ და მერე ისევ გიცეკვეთ კარგი ყურადღებით. აბა თქვენიც. Thank you.
მოციკვა გოგო ესპანური, კლასიკური ესპანური. Და დავიწყოთ რაც თავარია პირველ რიგში ჩიჩოთკით. ესპანური ჩიჩოთკით, ნახე.
მოგიყვებით, როგორ ვცდილობ, რომ ცხოვრება გაგიხალისოთ, რომ იცოდეთ, რამდენს ფიქრობ თქვენზე, და რომ იცოდეთ, როგორ მემზადები ყოველი დღისთვის. თქვენ ხართ ჩემი გადამრჩენები. ვინც მეურებთ, მე გადავრჩი თქვენით და თქვენ უნდა გადარჩეთ ჩემით. იყვარ ხართ, მადლობა. გაკოცეთ. უი, უი! დამავიწყდა. ხვალ გრიმს გასწავლით. მაღალი კლასის სასცენო გრიმს. მე თვითონ დეტალურად. იმიტომ რომ არ არსებობს მოცეკვავე, რომელსაც არ დასჭირდება გრიმი. მე გასწავლით ხვალ გრიმს. მოემზადეთ. ყურადღებით. კოცნით!